რა უნდა გაკეთდეს ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის? ეს იყო მთავარი თემა, რომელიც ევროპული ფორუმის ფარგლებში გორში განიხილეს. გარდა ამისა, შეხვედრაზე საუბარი შეეხო ქვეყნის შიდა და საგარეო პოლიტიკურ ასპექტებს, საქართველოს ევროინტეგრაციისა და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანების პერსპექტივებს. საქართველოს ევროპული ფორუმი სამოქალაქო საზოგადოების, მედიის, აკადემიური ორგანიზაციებისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს აერთიანებს. Დღეს იყო საქართველოს ევროპული ფორუმის ერთ-ერთი შეხვედრა, სადაც ჩვენ საუბრობდით აი ამ ამოცანებზე, რაც ქვეყანას გააჩნია, იმისთვის რომ აი შიდა მტრობა, რაც არსებობს პოლიტიკური, დაუძლიოთ და გადავდგათ, წავიდეთ პოლიტიკური პროგრესის მიმართულებით, რამაც უნდა გამოასწოროს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ცხოვრება. Და დღეს საუბრობდით აი პარტიების, სამოქალაქო საზოგადოების, ჟურნალისტების მონაწილეობით, სწორედ აი ამ ნაბიჯებზე, როგორ შეგვიძლია ერთად ვიმუშაოთ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ბევრი განსხვავებული მოსაზრება ქონდეს. Სამომავლოდ კი ხა ჩვენ უახლოეს მომავალში გეგმავთ რამდენიმე საინტერესო კონფერენციის ჩატარებას ამ პრობლემებზე, რაც უკავშირდება შიდა პოლიტიკურ ვითარებას, საგარეო პოლიტიკურ ვითარებას და ევროკავშირთან ურთიერთობას, მაგრამ მთავარი ამოცანა არის პროდემოკრატიული ძალების კონსოლიდაცია ერთობლივი მოქმედებისთვის. Იმ პროცესში, რასაც საქართველოს გაწევრიანება ევროკავშირში ჰქვია, უმნიშვნელოვანესია მსგავსი შეხვედრების ჩატარება, ამ შეხვედრებზე დასწრება და საკუთარი მოსაზრებების, მათ შორის კრიტიკული მოსაზრებების დაფიქსირება, ვინაიდან ჩვენს ქვეყანაში მცხოვრები ადამიანები ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეუთანხმდეთ მთავარზე, რომ გვინდა განვითარებულ, დემოკრატიულ და თავისუფალ სახელმწიფოში ცხოვრება, რომლის დაფუძნებაც, განხორციელებაც ევროკავშირის და ევროპულ და ევროატლანტიკური ორგანიზაციების გარეშე წარმოუდგენელია, ვინაიდან ცხოვრობს სამწუხაროდ ისეთ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში, როცა ჩრდილოელი მეზობელი ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას ყოველდღიურ რეჟიმში ახდენს, არამხოლოდ ტერიტორიულს, არამედ ინფორმაციულს გონებრივ ოკუპაციას. შესაბამისად, ამ გონებრივ და ტერიტორიულ ოკუპაციას ჩვენ განვითარება, განათლება და თავისუფლება უნდა დაუპირისპიროთ. Დღევანდელი ფორუმი ეხებოდა სამოქალაქო აქტივიზმის გაღვივებას, არასამთავრობო ორგანიზაციების უფრო მეტ აქტიურობას და უფრო მეტ მუშაობას, იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ იცით, რომ სტატუსი გვაქვს მისაღები, 12 პუნქტის გეგმა გვაქვს შესასრულებელი, 6 თვე გვაქვს და კიდე უფრო ნაკლები, ამიტომ ერთობლივად უნდა დავიწყოთ სამოქალაქო საზოგადოება, არასამთავრობო სექტორმა, თუ ეს ხელისუფლების ოპოზიციის წარმომადგენლები იქნებიან, მუშაობა ამ საკითხზე.